ორი დღე გადამწყვეტი შეხვედრამდე ეროვნული ნაკრები დახურულ ვარჯიშს გამართავს. ნაციონალურმა მოძრაობამ პარტიულ სიაში ადგილების გაყიდვა დაიწყო. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა 14 საათზე. საქართველოს ეროვნული ნაკრები ევროპის საფეხბურთო ჩემპიონატის ჯგუფური ეტაპის მესამე და გადამწყვეტი შეხვედრისთვის ემზადება. ორ დღეში ქართველი ფეხბურთელები პორტუგალიის ნაკრებს დაუპირისპირდებიან დღეს ფელბერტის საწურთნელ ბაზაზე. გუნდი დახურულ ვარჯიშს გამართავს. დეტალებით პირდაპირ ეთერშია ნოდარ სიმსივე. მოგესალმებით, გერმანული თავგადასავლები გრძელდება. ჩვენი მასპინძელი ამჯერად არის ქალაქი გელზენკირხენი, ჩემს უკან კი არის ულამაზესი აუფშალკე, სადაც საქართველოს საფეხბურთო ნაკრები 26 ივნის ბოლო ტურის შეხვედრას პორტუგალიის ნაკრების წინააღმდეგ ჩაატარებს. დღეს ფელბერტში საქართველოს ნაკრები ტრადიციულად ივარჯიშებს, ვარჯიში დახურულია და შემდეგ უკვე ხვალ ვილი სანიოლი ერთ-ერთ ფეხბურთელთან ერთად აი ამ სტადიონზე საპრეს კონფერენციო ოთახში მატჩის წინამ და პრესკონფერენციას გამართავს. არის ინფორმაცია, არის სასიამოვნო ინფორმაცია და ჩვენ საღამოს გამოშვებებში უფრო ვწლად შემოგთავაზებთ ამის შესახებ. გვაქვს ინფორმაცია, რომ ოთარ კიტეიშვილი დიდი ალბათობით დაუბრუნდება საქართველოს ეროვნულ გუნდს, როგორც გავიგეთ, ბურთთან ერთად უკვე დაიწყო ოთარმა მომზადება და ის დიდი ალბათობით იქნება განაცხადში. რაც შეეხება საქართველოსა და პორტუგალიის მატჩს, უფრო სწორედ დაპირისპირებებს ისტორიულსა, ეს არის პირველი ოფიციალური შეხვედრა. აქამდე მხოლოდ ერთხელ შევხვდით ჩვენ პორტუგალიას და ისიც ამხანაგურ შეხვედრაში და სამწუხაროდ დავმარცხდით. ოფიციალურად კი პირველად ვეთამაშებით. ისე კი არიან დღეს პორტუგალიის შემადგენლობაში ისეთი ფეხბურთელები, რომელთაც საქართველოსთან მარცხის გემო ნამდვილად ემახსოვრებათ. საქმე ეხება ახალგაზრდულ ევროპის ჩემპიონატს, რომელსაც საქართველო მასპინძლობდა და დინამო არენაზე სვანაძის შეგირდემა 2-0 ძლიეს პორტუგალიის ნაკრებს. იმ შემადგენლობიდან დღეს არიან ნევეში, კონსეისაუ, ნეტო, აი ეს ფეხბურთელები თამაშობდნენ სწორედ მაშინ და არიან აი ამ პორტუგალიის ნაკრებშიც. და აქვე კიდევ ერთ სტატისტიკას და ინფორმაციას მოგაწვდით პორტუგალიის ნაკრებზე. ევროპის 2008 წლის ჩემპიონატზე ანალოგიურ ჯგუფში იყო პორტუგალიის ნაკრები, ოღონდ მაშინ არ იყო საქართველოს ნაკრები, შვეიცარია თამაშობდა იმ ჯგუფში. თურქეთს და ჩეხეთს მოუგო პორტუგალია მაშინ პირველ ორ ტურში, გაინახდა როგორც აი ახლა ჯგუფიდან გასვლა და ბოლო ტურში დამარცხდა სწორედ შვეიცარიასთან. ასეთ დეტალებს ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ ზოგადად გულშემატკივრები და იმედი დავიტოვოთ, რომ ჩვენთვის ახლობელ სტადიონზე, რომელსაც ქვია აუფშალკე, სადაც 2003 წლიდან 2010 წლამდე თამაშობდა ლევან კობიაშვილი, რომელმაც დატოვა ძალიან დიდი სახელი ამ ქალაქში, აი ამ კლუბში და რა თქმა უნდა აღვნიშნოთ ლევან ყენია. ასე რომ დაველოდოთ როგორ განვითარდება მოვლენები და საღამოს გამოშვებებში უკვე მე ყველა სიახლეს დეტალურად მოგაწვდით. პირდაპირ ეთერში ნოდარ სიმსივე საუბრობდა. ქრონიკის ინფორმაციით, ნაციონალური მოძრაობა საარჩევნო პარტიულ სიაში ადგილებს 2 მილიონ დოლარად ყიდის. ჩვენი ინფორმაციით, მომლაპარაკებელი ლევან ხაბეიშვილია და ის უკვე ესაუბრა კახა ოქრიაშვილს, რამაზ ნიკოლეიშვილს, ცეზარ ჩოჩელსა და ზაზა ოქუაშვილს. ქრონიკის ინფორმაციით, ნაციონალური მოძრაობა სქემის მიხედვით ჯამში მიიღებს 10 მილიონ დოლარს. მარიამ ქართველიშვილი მუშაობს თემაზე. იყიდება სია საწყისი ფასი ადგილი 2 მილიონი ამერიკული დოლარია. რაოდენობა შეზღუდულია. მსურველებს კი გასაუბრებაზე ლევან ხაბეიშვილთან ელოდებიან. თქვენც აღნიშნეთ, რომ ქრონიკამ გაარკვია ხაბეიშვილი უკვე ესაუბრა კახა ოქრიაშვილს, ცეზარ ჩოჩელს, რამაზ ნიკოლეიშვილს და ზაზა ოქროაშვილს. ისინი ნაციონალური მოძრაობის სიაში მოსახვედრად მილიონებს გადაიხდიან. ქრონიკისო ინფორმაციით, 10 მილიონი დოლარი უნდა მიიღოს პარტიამ მანდატებით ვაჭრობის შედეგად. მიღებული თანხა კი წინა საარჩევნო კამპანიისთვის ჭირდებათ. ნაციონალურ მოძრაობაში ამ ეტაპზე კომენტარს არ აკეთებენ, ქრონიკის ზარებს არ პასუხობენ არც ბიზნესმენები. ქართულ ოცნებაში კი ამბობენ, რომ ნაციონალური მოძრაობაში ახლა ფინანსური კრიზისთან ერთად ადამიანური რესურსის კრიზისიც აქვთ და სით ვაჭრობა მათ შანსებს არჩევნებზე ვერაფერს უშველის. პატა მანჯგალაძე ამბობს, რომ სის ოფიციალურ წარდგენამდე ვერაფერს იტყვის. სურვებდით ამ ადამიანებს სიაში? ჩემი მეგობარია რამაზ ნიკოლაიშვილი, ასევე კარგად ვიცნობ ოქრიაშვილს. მოლაპარაკებები მიდის, თუ იცით თქვენს მეგობრებთან, ან აბსურდული რომ იყვნენ? ვერ გეტყვით, მათ დაუკავშირდით, არ მაქვს ინფორმაცია ამ საკითხზე. დანარჩენი რაც ვთქვით არის პროპაგანდა და სიცრუე. საჭირო დროს იცით რომ ხდება წარდგინება დიდი ერთობის
იქნება პრეზენტაცია და ყველაფერს კითხვით. მანამდე არ არის სწორი ჩემი დეტალების გახმოვანება. ასე აკეთებდნენ ყოველთვის. უბრალოდ ეხა ბოლო სპონსორი გამოუჩნდა კეზერაშვილის სახით და ეთყობა იმდენად რეიტინგო გახდა ნაციონალ მოძრაობა. იმდენად უკვე რაღაც წაგებული პროექტია, ლუზერების პროექტია. აი ვაშაძე რომ მივიდოდა იქ რა იქნებოდა თორე ხაბე კიდე იმორჩილებდა გუნების ძალებს და ხო და ამის შემდეგ გუნებრივია მათ პრობლემა შეექმნათ ფინანსური დაფინანსების. ისე როგორც საზოგადოებრივი მხარდაჭერის. ბელადის გარეშე დარჩენ ფინანსების გარეშე დარჩენილი, ხაბეს გარეშე დარჩენილი, ეხა ბოკუჩაოს იმედად რა უნდა ქნას. და ეტყობა აი ამ მათი ყოფილი ბიზნესმენები თუ ჩინოვნიკები, ვინც თავის დროზე აბა საიდან ეხა 2 მილიონი საიდან უნდა მოთხოვო, ხო? ჩინოვნიკებს. ეთყობა აქვს ამის რესურსი და ეთყობა წინასაარჩევნო სიაში რომ ჩასვან, ამის გამო ალბათ დაფინანსებას თხოვენ. ეს ხალხი საკუთარ სამშობლოს აშავებდა, გადმურიცხული, უცხოიდან გადმურიცხული თანხის გამო და ეხა მანდატებს ეხა უფასოდ ყარდა არიგებენ. ბუნებრივად პირველი ათეული ძალიან ძვირი იქნება. 2 მილიონი რაც თქვენ თქვით, შეიძლება ეს იყოს საწყისი აუქციონზე რომ არის ხოლმე. შეიძლება რაღაცა მეტიც გადაიხადოს. მე 2 ათეულში ალბათ შეს შესაბამისად ცოტა ნაკლები იქნება და ასე შემდგომ. ამიტომ რა თქმა უნდა მათი მხრიდან სწორი მიდგომაა ეს ბჭყალებში, რომ წინასაარჩევნოდ ეხა ხალხში აღარ გაესვლებათ ან რა უნდა უთხრან და რაც იციან რომ მეტნაკლებად აიღებენ ეხა მაგალითად 20-მანდან თუ 25-ს, ეს უნდა გაყინონ რაც შეიძლება სარფიანად. Ну, მერე მომავალ პარლამენტში თანამდებობასთან ერთად, ამ პარტიის მესვეურებს და დამფუძნებლებს ფული ჩერჩეთ. კახა ოქრიაშვილი, რამაზ ნიკოლაიშვილი, ცეზარ ჩოჩელი და ზაზა ოქვაშვილი, როგორც ჩანს, ნაციონალურ მოძრაობას სიით ისევ ძველ ნაციონალებთან ვაჭრობს ქრონიკის ინფორმაციით. ერთწლიანი თავმჯდომარეობის შემდეგ ახლა ლევან ხაბეშვილს ახალი მისია აქვს ჩვენივე ინფორმაციით სიაში ჩასმული. არაპარტიული დეპუტატებისგან ხაბეშვილი დამატებით კიდევ 2 მილიონი დოლარის მოზიდვას პირდება. ეს მარიამ ქართველიშვილი იყო. ატლანტიკურმა საბჭომ საქართველოს თავისუფლებისა და კეთილდღეობის გლობალურ რეიტინგებში 50 საუკეთესო სახელმწიფოს შორის დაასახელა, კეთილდღეობის შეფასებით კი ახალ ისტორიულ მაქსიმუმზე გაიყვანა. 2012 წლის შემდეგ თავისუფლების შეფასების ხანგრძლივი გაუმჯობესებით საქართველო მსოფლიოს საუკეთესო ათეულში მოხვდა და ევროპაში პირველ პოზიციაზეა, ხოლო 2012 წლის შემდეგ კეთილდღეობის შეფასების ხანგრძლივი გაუმჯობესებით საქართველო მსოფლიოში პირველ ადგილზეა. თავისუფლების დონით საქართველო ყველა მეზობელ ქვეყანას და ევროკავშირის კანდიდატ ყველა სახელმწიფოს უსწრებს. ორგანიზაცია თავისუფლების მდგომარეობას აფასებს ისეთი კრიტერიუმებით, როგორიცაა სამართლიანი არჩევნები, სამოქალაქო თავისუფლება, პოლიტიკური უფლებები, კანონის სიცხადე, სასამართლოს დამოუკიდებლობა და ეფექტიანობა, ჯანსაღი ბიუროკრატია და კორუფციისგან თავისუფლება, საზოგადოებრივი უსაფრთხოება და საკუთრების უფლება. თავისუფლების შეფასებით 100%-იანი სისტემით საქართველოს 73.38% მიიღო, რაც შეეხება თავისუფლების საირეიტინგო პოზიციას. 2012 წლის შემდეგ საქართველოს რეიტინგში 21 ადგილით დაწინაურებულია და იმ 12 ქვეყანას შორისაა, რომელთაც ამ პერიოდში ყველაზე მეტი ადგილით შეძლეს რეიტინგის გაუმჯობესება. კიდევ უფრო დიდ წარმატებას მიაღწია საქართველოს კეთილდღეობის ინდექსში, სადაც შეფასების ახალი ისტორიულ მაქსიმუმს მიაღწია. შეფასების 100%-იანი სისტემით საქართველოს 74.99% აიღო და მსოფლიოში 46 ადგილზე გავიდა. შეფასების ამ გრძელვადიანი პროგრესით საქართველოს მსოფლიოში პირველ ადგილზეა, რაც შეეხება კეთილდღეობის არეიტინგო პოზიციის პროგრესს. 2012 წლის შემდეგ საქართველოს რეიტინგში 17 ადგილით არის დაწინაურებული, რითაც მსოფლიოს საუკეთესო სამეულშია. NDI რომელიც არჩევნებს უნდა დააკვირდეს და ობიექტური დასკვნა უნდა გამოაქვეყნოს, პირდაპირ ჩართულია წინასაარჩევნო კამპანიაში. სადამკვირვებლო ორგანიზაციამ ორგანიზება გაუწია ქალი დეპუტატების შეხვედრებს რეგიონებში. ორგანიზაციაში ქრონიკის კითხვებს არ პასუხობენ. პარალელურად გასულ კვირას ცნობილი გახდა, რომ NDI-ს ხელმძღვანელი რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლებს შეხვდა. მე ყველგან მაგას ვამბობ, რომ ქართული ოცნება უნდა წავიდეს ხელისუფლებიდან და ეს უნდა მოხდეს არჩევნების დღე. ჩემ პირველად გაიგეთ ეს, არა? რა თქმა უნდა, შემიძლია ყველგან, სადაც მექნება საშუალება, გავიმეორო ის სიტყვები, რომელსაც ახლა თქვენ მიმეორებთ, რომ ქართული ოცნება უნდა ჩამოცილდეს ძალაუფლებას 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე და ამისთვის უნდა გავაკეთოთ ყველაფერი. წინასაარჩევნო პერიოდში, იმ წელს, როდესაც ჩვენ გვაქვს
არჩევნები, საპარლამენტო არჩევნები, რომელიც დემოკრატიულ ქვეყანაში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი არჩევნებია. Რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ ეს პროცესი იყოს კანონიერ ჩარჩოებში და ქართველ პოლიტიკოსებს მიეცეთ შესაძლებლობა, რომ სწორედ ისე იმოქმედონ, როგორც ეს საქართველოს კანონმდებლობით არის განსაზღვრული და ქართულ პოლიტიკაში მონაწილეობდნენ მხოლოდ და მხოლოდ ქართველი პოლიტიკოსები. ლგბტ პროპაგანდის წინააღმდეგ კანონპროექტებზე პარლამენტი პირველი მოსმენით პლენარულ სხდომაზე იმსჯელებს ოჯახის ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვას ოპოზიცია მხარს არ უჭერს. რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები ლგბტ პროპაგანდის მხარეს დადგნენ. მართველი გუნდი პროექტებს ოპოზიციის გარეშე დაამტკიცებს. ჩვენ ვეთანხმებით აბსოლუტურად ყველა კონსტიტუციით განსაზღვრულ ნორმას, მათ შორის ამ საკითხებთან დაკავშირებით ოჯახთან მიმართებაში, ამ კანონში, რომელიც არ არის გამყარებული დღეს საკონსტიტუციო ცვლილებებში და ქართულმოწმემ უარი თქვა ამ ცვლილებების განხორციელებაზე, ცალკეული საკითხი უბრალოდ არ არის შესაბამისობა საქართველოს კონსტიტუციასთან და ჩვენ ამ თვალსაზრისით ამ განხილვებში მონაწილეობის ბუნებრივია არ მივიღებთ. მთავარი პოლიტიკური გარყვნილი ძალა ქვეყანაში არის ქართული ოცნება, როცა ყველაფერს აწერს ხელს იმისთვის, რომ ხმები მიიღოს. ჩემთვის მაგალითად როგორც ქრისტიანისტვის მე მჯერა იმის, რასაც ჩვენი წვენა და რელიგია ამბობს, ქრისტიანულ ეკლესიას ჩვენ ტრადიციას ვერაფერი ვერ მოერევა და არანაირი კანონების მით უმეტეს ფარისევლურად დაშენება არ ჭირდება ჩვენს დღევანდელობას. მოიკუჭი ვარ და ხა იმის გამო რომ კობახიძემ გულები ჩაიწეროს, არსტორაპირებს შესვლას. როდესაც პრინციპების დონეზე განიხილება ეს კანონპროექტი და პრინციპები არის ძალიან კონკრეტული და მკაფიო, რომ უნდა იყოს თუ არა დაშვებული ერთგესიანთა ქორწინება, სამედიცინო მანიპულაციები უნდა ტარდებოდეს თუ არა სქესის შეცვლის მხრივ, მათ შორის არასრულწლოვნებში, ბაღებსა და სკოლებში LGBT ლიტერატურა უნდა შედიოდეს და ისწავლებოდეს, თუ არა ერთსაც ამ საკითხებზე უჭირთ ამ ადამიანებს კონკრეტული პოზიციების დაფიქსირება. ეს ნიშნავს, რომ ამ საწინააღმდეგო პოზიცია აქვთ მათ წინამდვილეში და რეალურად ეს ბუჩქებში დამალვას კი არ ნიშნავს, არამედ აღიარება, რომ ისინი ეწინააღმდეგებიან იმ პრინციპებს, რაც მნიშვნელოვანი არის არა მხოლოდ ჩვენი საზოგადოებისთვის, არამედ წინამდვილეში მათი ამომრჩეველისთვისაც კი. ოპოზიციამ, როგორც ვიცით, გააიგივა გამჭვირვალობის კანონი და LGBT კანონი არის რუსულიო, პირდაპირ თქვა ესე. შესაბამისად, ჩვენ ვამბობთ, რომ თუ გამჭვირვალობა, უსაფრთხოება, ოჯახური ტრადიციები, კონსერვატორიზმი, ეს არის რუსული მეთოდები მათი გადმოსახედიდან, ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არის შეცდომა და ეს არის ქართული პირველ რიგში და ეს არის ევროპული ღირებულება. შესაბამისად, საქართველოში არსებულ პრობლემაში ვერ გაექცევი სოფლიო პრობლემას, ამიტომაც ქართულმა საზოგადოებამ 17 მაისს თქვა: დიახ, უნდა მივიღოთ LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ კანონი და დავიჭიროთ ეროვნული დროშა. მიმდინარე კვირაში პარლამენტი სალომე ზურაბიშვილის კიდევ ერთ ვეტოს დაძლევს. ამჯერად საუბარია საარჩევნო კოდექსზე. მართველ გუნდში აცხადებენ, რომ პრეზიდენტმა პარლამენტს კიდევ ერთხელ წარუდგინა უარგუმენტო შენიშვნები. ზურაბიშვილის ვეტო ცესკოში კომისიის დისკრედიტაციის მცდელობად უკვე შეფასდა. ჩვენ ამ ცვლილებებთან მიმართებაში ერთი რამ ხაზგასმით შეგვიძლია ვთქვათ: ნებისმიერი ქვორუმის პირობებში საარჩევნო ადმინისტრაციის გადაწყვეტილებები იყო და იქნება კანონთან შესაბამისი და ამასთან დაკავშირებით არავის არასდროს პრეტენზია არ გამოუთქვამს. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ნაცვლად იმისა, რაც იყო ჩვენი მოლოდინი, რომ ადმინისტრაციის წარმომადგენლები ითანამშრომლებდნენ და იქნებოდნენ ცესკოს ნეიტრალურობის დამცველი საარჩევნო ადმინისტრაციასთან, ჩვენ ვიღებთ სამწუხაროდ აქმების შექმნის მცდელობას, რაც აუცილებლად იქნება გამოყენებული შემდგომი სპეკულაციებისთვის. ზურაბიშვილის ყველა ვეტო არის მოტივირებული და როდესაც საქართველოს ოცნება იღებს გადაწყვეტილებას, რომ მხოლოდ მან კომისიებში მხოლოდ მან ერთპარტიულად მიიღოს გადაწყვეტილებები, ეს რა თქმა უნდა გვაშორებს დემოკრატიასაც და ევროპასაც. დემოკრატიის მთავარი პრინციპი არის, რომ გადაწყვეტილებას იღებს უმრავლესობა და გადაწყვეტილების მიმღები არის უმრავლესობის წარმომადგენელი ხელისუფლება. შესაბამისად, ეს ადამიანები ამ განცხადებებით ამბობენ იმას, რომ დემოკრატიული პრინციპები არის მათთვის მიუღებელი და ეს რა თქმა უნდა ესე ვინაი და როდესაც ისინი ხელისუფლებაში იყვნენ, აქ უმრავლესობაზე და უმცირესობაზე კი არისო საუბარი, კონკრეტული ერთი ადამიანი ანის ნებასურვილზე ხდებოდა, მათ შორის კონსტიტუციური ცვლილებებიც კი ჩვენს ქვეყანაში. 28 ივნის პრემიერ-მინისტრი პარლამენტში ყოველწლიური მოხსენებით გამოვა. ირაკლი კობახიძე დეპუტატებს ანგარიშს გააცნობს. 161 გვერდიანი დოკუმენტი მოიცავს ყველა სფეროს. ყურადღება გამახვილებულია ევროინტეგრაციაზე, ქვეყნის სუვერენიტეტის განმტკიცებასა და ტერიტორიული მთლიანობის უზრუნველყოფაზე. მთავარი აქცენტებით მეგინა არსავიძია პირდაპირ ეთერში.
მოხსენების საკმაოდ ვრცელი ნაწილი ეთმობა საგარეო პოლიტიკას, ჩვენი ქვეყნის ევროპულ მისწრაფებებსა და გამოწვევებს. Მათ შორის აქცენტი გაკეთებული ოკუპაციაზე. ნათქვამია, რომ მიმდინარეობდა ინტენსიური მუშაობა არაღიარების პოლიტიკის განმტკიცების კუთხით. პრემიერ-მინისტრი პარლამენტის წინაშე ისაუბრებს ასევე ასოცირების ხელშეკრულების შესრულების პროცესზე, ცხენაბიჯის შესრულებასა და დასავლელ პარტნიორებთან თანამშრომლობაზე. ასევე ხაზგასმულია მთავრობის მეთაურის ვიზიტების მნიშვნელობა, მათ შორის პრემიერის პირველი ვიზიტი, რომელიც შედგა ბრიუსელში. Ზანგარიშო პერიოდში საქართველომ უმნიშვნელოვანესი ძალისხმევა გასწია როგორც საკანონმდებლო, ასევე ინსტიტუციური რეფორმების განხორციელების კუთხით. მთლიანობაში მიღებულ იქნა 25-მდე ახალი საკანონმდებლო აქტი და განხორციელდა ინსტიტუციური ცვლილებები კანონმდებლობის აღსრულების კუთხით ევრორეგულაციების და ევროდირექტივების შესაბამისად. შედეგად ასოცირების შეთანხმების შესრულების კუთხით საქართველომ ვალდებულებების დაახლოებით 45% განახორციელა. ზანგარიშო პერიოდში გამოყენებულ იქნა ყველა დიპლომატიური თუ სამართლებრივი ინსტრუმენტი საერთაშორისო მხარდაჭერის უზრუნველ ყოფისა და საერთაშორისო დღესასრულში რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციისა და რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების აუცილებლობის საკითხების აქტიურად დაყენებისთვის. ზანგარიშო პერიოდში გაიმართა არაერთი მაღალი დონის ვიზიტი როგორც საქართველოში, ისე ნატოს შტაბ-ბინაში. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ყობახიძე 2024 წელს პირველი ოფიციალური ვიზიტით ბრიუსელს ეწვია, რომლის ფარგლებში შედგა ორმხრივი შეხვედრა ნატოს გენერალურ მდივანთან და გაიმართა ნატო-საქართველოს კომისიის ხდომა ჩრდილოატლანტიკური საბჭოს დონეზე. ეკონომიკური ზრდა და საქართველოს მიერ მიღწეული პროგრესი, რომელზეც საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ გამოქვეყნებული სტატისტიკური მაჩვენებლებიც მეტყველებს. ეს არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი მთავრობის მეთაურის ანგარიში. აქცენტი კეთდება ასევე შავი ზღვის კაბელის სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტზე. მიმდინარეობდა მუშაობა რამდენიმე სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტზე, რომელთა შორისაა შავი ზღვის წყალქვეშა ელექტროკაბელი, შავი ზღვის ინტერნეტ კაბელი, შავ ზღვაზე საბორნე გადაზიდვების ინტენსიფიკაცია და საპორტო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, რაც მიმდინარე სამუშაოების ნაწილია. 2023 წელს მაღალ ეკონომიკურ ზრდას უმთავრესად ხელი შეუწყო საინვესტიციო აქტივობის ზრდამ. რეალური ინვესტიციები 23%-ით გაიზარდა. 2024 წელი ეკონომიკური ზრდის კუთხით მნიშვნელოვნად პოზიტიური ტენდენციებით დაიწყო. პირველი კვარტლის ეკონომიკური ზრდის საშუალო მაჩვენებელმა 7.8%-ში ადგინა. სავალუტო ფონდის პროგნოზით 2024-2029 წლებში საქართველოს ექნება ყველაზე მაღალი ზრდა რეგიონისა და ევროპის ქვეყნებს შორის, საშუალოდ 5.1%-ის ოდენობით. სახელისუფლებო გუნდი ქვეყნის მიერ მიღწეულ პროგრესზე საუბრობს და აცხადებენ, რომ საზოგადოება წინგადადგმულ ნაბიჯებთან დაკავშირებით პრემიერისგან მოისმენს დეტალურ ინფორმაციას. ოპოზიციას კი ირაკლი ყობახიძის მოსმენა არ სურს. ბოიკოტში მყოფთა მცდელობას, დეპუტატის საქმიანობის შესრულებას თავი არიდონ. მათი უარგუმენტობით ხსნის მმართველი გუნდი. გარდავესწრებით იმ პრემიერის ანგარიშს, რომელმაც საკუთარი პროგრამა, მთავრობის პროგრამას გულისხმობთ, უბრალოდ გადმოწერა წინა პრემიერის წინა პრემიერის პროგრამიდან. მე არ მქონია კონსულტატება, კონსულტაცია ჩვენს პარტნიორებთან, ნაციონალურ მოძრაობასთან. ამიტომ ჩვენი შეთანხმება იყო, რომ ჩვენ ბოიკოტში ვართ, არ მონაწილეობთ ამ რაღაც ფარს პროცესებში, სადაც ახლა ბენეფიცი მოუწყოს ქართულ მოძრაობამ საკუთარ თავს. რამდენჯერაც შევიდნენ პოლემიკაში ბატონ ყობახიძესთან, იმდენჯერ დამარცხდნენ. როგორც ლიდერი, როგორც ლიდერთან პარლამენტში და ხა წარმოგე პრემიერ-მინისტრთან. პრემიერ-მინისტრი, რომლის დროსაც ეკონომიკური ზრდა გვაქვს საკმაოდ მაღალი, სადაც თავისუფლების ინდექსმა საქართველო 45 სახელმწიფო შორის მოაქცია, სადაც კანონის უზენაესობით, თავისუფალი ვაჭრობით, მათ შორის ნდობით საზოგადოებაში, სასამართლო სისტემის მიმართ ევროპის რამდენიმე სახელმწიფოს უსწრებთ და ამ საქართველოს პრემიერ-მინისტრი არის ბატონ ყობახიძე. ეხა ამას რა უნდა დაუპირისპირო? თუ ბოიკოტში ხარ, თუ რეალურად მასში ადექი და მანდატი დატოვე და თქვი რომ არ მინდა ამ პარლამენტში მუშაობა. აა, ხელფასები აღარ გექნებათ მერე? ოპოზიცია საერთოდ მიდრეკილება ადრევე ქონდა სიზარმაცის და ბოლოს უკვე იმდონეზე მივიდა რომ ბოიკოტი გამოუცხადა მხოლოდ მუშაობას და ბოიკოტი არ გამოუცხადა ხელფასების აღებას. ეს მათივე ამომრჩეველმაც კარგად უნდა გაითვალისწინოს, რომ მომავალში როცა მივა ეს ოპოზიცია წინასაარჩევნო კამპანიის დროს ხმის მისაცემად, თავიანთი ამომრჩეველი შეეკითხება, რომ რისთვის მიდიხარ იმ პარლამენტში, თუ ბოიკოტი უნდა გამოუცხადონ და მარტო ხელფასები აიღო, პასუხები უნდა გასცენ ამ ხალხმა, რისთვის უნდა მივიდნენ თუნდაც შემდგომ მოწვევის პარლამენტში.
Premier-ministris angarishi quratqeba gamakhvilebulia samtavro programit gansazgul 4 prioritetul mimartulebaze, rats gulisqobs kveqaneshi ekonomikur stabilurobasa da usaptqvebis gadzlierebas, sotsialuri politikis ganvitarebas, kargi martvelobis martmsajurebisa da adamianis uprebata datsvis gaumjobesebas. Pirdapir etershi Megin Arsavidze saubromda. Luxemburgში ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტერიალი მიმდინარეობს დისკუსია გაიმართება საქართველოსაც იმსჯელებენ იმ ზომებზე რომლებიც ევროპამ გამჭვირვალობის კანონის მიღების გამო უნდა გაატაროს თუმცა დღეს გადაწყვეტილებას არ მიიღებენ დოკუმენტი ევროპელ ლიდერებს გადაეცემა ჯოზეფ ბორელი ევროკავშირის კარის დახურვით იმუქრება არსებობს სია იმ ზომების, რომლებიც შესაძლოა იქნას მიღებული და მათ შორის არის ფინანსური დახმარების შეჩერება. იქნება საუბარი შენგენის ვიზების აკრძალვაზე მაღალი თანამდებობის პირებისთვის. Ამ ყველაფერზე პასუხისმგებლობა დაეკისრება საქართველოს მთავრობას, რადგან ქართული ხალხი მხარს უჭერს ქვეყნის ევროინტეგრაციას. ვიმსჯელებთ საქართველოზე. Კარგი ნაბიჯია, რომ წარმოდგენილია საპასუხო ზომების და ვარიანტების დოკუმენტი. Სამწუხაროდ დოკუმენტში არ არის ნახსენები რამდენიმე ვარიანტი. Მაგალითად, საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის ფაქტობრივი შეწყვეტა. Ჩემი აზრით უნდა აღინიშნოს. Მინისტერიალთან დაკავშირებით შეფასებები კეთდება თბილისშიც, ვის რა პოზიცია აქვს ქვეყნის დასჯის სურვილსა და მცდელობებზე, სოფო ბერიძე გაგვაცნობს. Მართული პარტიის წევრები ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრებისგან სახშეფასებას ელოდებიან და იმედოვნებენ, რომ არ იქნება მხოლოდ პოლიტიკური განცხადებები. საპარლამენტო უმრავლესობაში იმედი აქვთ, რომ სწორად იქნება შეფასებული საქართველოში და მის გარშემო განვითარებული მოვლენები და ევროპელი ლიდერები არ გაიმეორებენ იმ შეცდომას, რომელიც მათი განცხადებით 2022 წლის ზაფხულში უკვე ვიხილეთ. მოლოდინებზე საუბრისას ქართული ოცნების წევრები დღეს კიდევ ერთხელ იხსენებენ იმას, რომ ყველა საერთაშორისო ანგარიშზე დაყრდნობით საქართველო მოწინავე პოზიციაზე არის ევროკავშირის კანდიდატ წევრ ქვეყნებს შორის და მათივე განცხადებით მინიმალური სამართლიანობის პირობებშიც კი აშკარაა, რომ საქართველო ევროინტეგრაციის გზაზე მოწინავე პოზიციებს იკავებს. ბუნებრივია, ამ პოზიციებს არ იზიარებენ ხელისუფლების ოპონენტები თბილისში, მეტიც ოპოზიცია მოსალოდნელ ყველა შედეგზე პასუხისმგებლობას სწორედ მოქმედ ხელისუფლებას აკისრებს, რადგან ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ქვეყნის ევროპულ მომავალს საფრთხეს სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლება უქმნის. ოცნებას ერთადერთი ისეთა ფუნქცია აქვს ახლა დარჩენილი, ეს არის რომ ხელი აიღოს არჩევნებზე ზემოქმედების ან და გაყალბებისგან და ეს პროცესი მიუშვას კანონმდებლობით გათვალისწინებული ნორმის ფარგლებში. თუ ქართული ოცნება ამ შესაძლებლობას გამოიყენებს, მას კიდევ ერთხელ ექნება სახის შენარჩუნების შესაძლებლობა. სხვა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ის ასე ვთქვათ, შევანკვნის ისტორიის ძალიან მძიმე ფურცლებს. მოლდოვეთი, რომელიც ყოველთვის უკან იყო უკვე ქართული ოცნების დამსახურებით და იმ საბოტაჟის პოლიტიკით, რასაც ეწევა, გადავიდა ახალ ეტაპზე, რაც ქვია დაჩქარებული წესით მოლდოვეთის გაწევრიანება ევროკავშირში. ჩვენ ამ დროს რას ვაკეთებთ? იყვი მიწეული რაც გვაქვს, იმის შეჩერების საკითხი იხილება. ეს არის ღია საბოტაჟი საქართველოს ევროპული გზის. იმედი მაქვს, რომ სწორად იქნება შეფასებული საქართველოში მიმდინარე მოვლენები და საქართველოს გარშემო მიმდინარე მოვლენები და ევროკავშირის წევრი ქვეყნები არ გაიმეორებენ იმ შეცდომას, რომელიც ერთხელ უკვე 2022 წლის ივნისში მოხდა და არ დაჩაგრავენ ერთგვარად საქართველოს საფუძვლების გარეშე. ოპოზიციას აქვს მრავალწლიანი ოცნება, რომ როგორმე იხილოს ქვეყანა და ამ ქვეყნის მოქალაქეები დასანქცირებული და ძალისხმევას ვიცით, რომ არ იშურებენ იმისათვის უკვე წლებია. იქნება ეს ამერიკის შეერთებული შტატები, იქნება ეს ევროკავშირი კულუარებში ამ საკითხებზე მუშაობისთვის. მინისტერიალზე როგორი კრიტიკული განცხადებებიც არ უნდა გაკეთდეს, დოკუმენტი არის დოკუმენტი, ფაქტი არის ფაქტი. მათივე საერთაშორისო ინსტიტუტების შეფასებით ყველა კრიტერიუმში, ყველა მიმართულებაში საქართველო კანდიდატებს შორის არის პირველ ადგილზე და ზოგიერთ შემთხვევაში არის წევრ ქვეყანაზე უფრო წინ. შესაბამისად, მინიმალური სამართლიანობის არსებობის შემთხვევაშიც კი საქართველო არის პირველ ადგილზე ევროინტეგრაციის გზაზე.
Luxemburgში მიმდინარე მინისტერიალის ფარგლებში ევროპელი დიპლომატები მათ შორის იმსჯელებენ საქართველოს საკითხზე და როგორც მინისტერიალის დააწყების წინ თავად ისინი საუბრობდნენ, განიხილავენ საქართველოს პარლამენტის მიერ გამჭვირვალობის კანონის მიღების საპასუხო ზომებს. Პოლიტიკური შეფასებები სოფო ბერიძემ გაგვაცნო. Aziz განვითარების ბანკმა თბილისის ახალი საერთაშორისო აეროპორტის გენერალური განვითარების გეგმის შემუშავების შესყიდვაზე ტენდერი გამოაცხადა. ვაზიანის აეროპორტის გენერალური განვითარების გეგმის შესამუშავებლად საკონსულტაციო კომპანიის ტენდერის სახით შერჩევის პროცესის ადმინისტრირებას და პროექტის 50%-იან თანადაფინანსებას აზიის განვითარების ბანკი საქართველოს აეროპორტების გაერთიანება განახორციელებს. აეროპორტების გაერთიანების გენერალური დირექტორის განცხადებით ტენდერში მონაწილეობის მიღების საშუალება ყველა საავიაციო საკონსულტაციო კომპანიას აქვს. Ირაკლი ქარქაშაძის განმარტებით ეს პირველი შემთხვევაა, როცა აზიის განვითარების ბანკი და სახელმწიფო კომპანია თანაბრად ინაწილებენ ტენდერის ხარჯებს. საქართველოს აეროპორტების გაერთიანებამ ჩაატარა არაერთი წინასწარი ტექნიკური თუ სხვა ტიპის კვლევები, რომელიც დაკავშირებული იყო თბილისის ახალი საერთაშორისო აეროპორტის განვითარებასთან და უკვე მივედით იმ ფაზაზე, როდესაც უკვე დეტალური სრულფასოვანი გენერალური გეგმა არის საჭირო. დაინტერესება არის ძალიან დიდი და მოლოდინი გვაქვს, რომ საკმაოდ ბევრი განაცხადი შემოგვივა, რომელთაგანაც რა თქმა უნდა ავარჩევთ საუკეთესოს და ყველაზე დიდი გამოცდილების მქონე კომპანიას. Დაღესტანში პოლიციის პოსტებზე, ეკლესიებსა და სინაგოგაზე თავდასხმების შედეგად ბოლო ცნობი 19 სამართალდამცველი და რამდენიმე მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა, ლიკვიდირებულია 6 შეიარაღებული მამაკაცი. ოფიციალური ვერსიით ქალაქ დერბენსა და მახაჭყალაში თავდასხმები კოორდინირებულად მოხდა. გავრცელდა ინფორმაცია, რომ სერგოყალის რაიონის ხელმძღვანელი თავდასხმებში მისი ვაჟების შესაძლო მონაწილეობის გამო დააკავეს და დაკითხეს. გამოძიების ცნობით ბოროტმოქმედები თავდასხმას ერთი თვე გეგმავდნენ. Ევროპულმა საბჭომ რუსეთის წინააღმდეგ სანქციების მე-14 პაკეტი მიიღო. ოფიციალურ განცხადებაში ნათქვამია, რომ ეკონომიკური და ინდივიდუალური შეზღუდვები მორიგით დარტყმა იქნება პუტინის რეჟიმისა და მათ წინააღმდეგ, ვინც უკრაინაში მის უკანონო, არაპროვოცირებულ და გაუმართლებელ ომს ახანგრძლივებს. ევროპული საბჭოს მიერ მიღებული სანქციების მე-14 პაკეტის სამიზნე რუსული ეკონომიკის, მათ შორის ენერგო, ფინანსური და სავაჭრო სექტორია. აიგრძალება ევროკავშირის ქვეყნებში იმპორტირებული რუსული თხევადი გაზის მესამე ქვეყნებში რეექსპორტი. Ჯამში შემსხვდავის ზომების 116 ინდივიდსა და სუბიექტს შეეხება. Იმედგაცრუება და დეპრესია ჯო ბაიდენის საარჩევნო კამპანია შემოწირულობების ოდენობით უპირატესობას კარგავს, წერს პოლიტიკო. გამოცემის თანახმად ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მთავარმა ოპონენტმა დონალდ ტრამპმა სისხლის სამართლის საქმეზე გასამართლების მიუხედავად ბოლო თვეებში ათობით მილიონი დოლარის ოდენობის შემოწირულობა მიიღო. პოლიტიკო წერს, რომ თუ კი აქამდე დემოკრატები ირწმუნებოდნენ, რომ ტრამპზე ფინანსურ უპირატესობას ფლობდნენ, დღეს თან დანამდვილებით მხოლოდ იმას აცხადებენ, რომ ჯო ბაიდენ საპრეზიდენტო რბოლისთვის საკმარისი ფინანსები აქვს. უახლესი ცნობები: დონალდ ტრამპის საარჩევნო შტაბის შემოსავალი 170 მილიონს აღემატება, ჯო ბაიდენის კი 156 მილიონს. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. ქრონიკა პირდაპირ ეთერში 16 საათზე ქეთი ქაშაკაშვილთან ერთად დაბრუნდება ნახვამდის.